ოლიმპიურ ჩემპიონთან სასიყვარულო ურთიერთობა გქონიათ? არავით არის. ეს პასუხი არის. უნდა გეკნა. უნდა დავეჭირა ხე. ისე ვინტრიგა დატო. ხო, თქვილა რომ. სიმართლე. აქ საუბარია ლაშა ბექაურზე. კი ბატონო, ჩვენი მეგობარია ლაშა. ლაშა არის საამაყო ბიჭი ნამდვილად და საქართველოსთვის სასახელო და ძალიან ბევრ წარმატებას უსურვებ მას. და აი წეღანაც აღნიშნეთ რა, როგორც გაბუზე იყო ამბავი, რომ ბაბი უფრო უხდება, არა თათა უფრო უხდება. იმის გამო ყველაფერი დაიწყო იქედან, რომ ნუ მომიძღნა ლექსი. და აქედან უკვე როგორც ჩანს მაყურებელს მოეწონა ჩვენი წყვილი რაღაცნაირად და ამ ვიდეოს შემდეგ უკვე TikTok-ის დაგვაწყვილეს და ხდება ხოლმე ასე, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ამას ყოველთვის აქვს საფუძველი. უბრალოდ ეს იყო რაღაცა ლექსის ადამიანური პატივისცემა და მოძღნა და დღესდღეობით მეგობრობთ და საკმაოდ კარგი ურთიერთობა გვაქვს ყველას. ლაშას ეკითხებიან შენზე მუდმივად. ლაშასაც ეკითხებიან, გონი კი. და ლაშა რას ამბობს? ლაშა რას ამბობს, არ ვიცი, თქვენ ხომ არ იცით. რა სიტყვის, იგივე სიტყვის, ხო თუ არაფერი ხდება მაგა სიტყვა. არა ხო, ლაშაც იგივე სიტყვის ალბათ. ლაშა ძალიან კარგი მეგობარია ჩვენი, მართლა გულწრფელად და აგერ ჩემპიონმა კი მოგაგებინა 500 ლარი. მადლობა ლაშას. მადლობა ლაშას. ჩვენი 500 ლარი გაქვს ჩვენ კრედო ბანკისგან გარანტირებული. და მადლობა კრედო ბანკს. ოლიმპიური ჩემპიონისგან. ჩვენიერი, კარგად დაწყვილდა. აი კრედო და ლაშა დაწყვილდნენ. მარტივად, და ესე მარტივად ჩნდება ხოლმე. აი მე ველოდებოდი რაღაცა ისეთ პასუხს და რო ვერ მივიღე ეს პასუხი, ძალიან უკმაყოფილო. არ გინდოდა რა ყოფილიყო რამე, რა ოკეი. მე მანდ ორი მოჭიდავე იყო ჩემთან მაშინ სტუმრად. მეორე ვინია? ილია სულამანიძე, ჩვენი მეგობარი და იმან ბაბის მიუძღვნა სიმღერა და მაგაზე რატო არ ამბობთ? ე თათა და ის მართალია, მეგობრებია, აქეთ მოიკითხეთ, აქეთ რა ხდება. მოკლედ ამ გადაცემის შემდეგ სანამ ლაშა არ დაждდება სიცრუის დეტექტორში და არ დაადასტურებს იმას, რაც შეთქვი. ჩემი სიმართლე ნახევარ სიმართლეა თუ რა? შენი მხრიდან არის ეგ სუბიექტურია. არ ჩვენ არ წავალთ აქედან სანამ. ქალბატონ ნატას თუ ეგონა ეს სიმართლე? არა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ და რო ყოფილიყო სიმართლე, როგორ მიიღებდით ამას? აბსოლუტურად მისაღები იქნებოდა. ხო, ოლიმპიური ჩემპიონი. ჩემპიონისიზე რატო? ძალიან საყვარელი. მე მგონი ჩემპიონისიზე. ძალიან საყვარელი ბიჭი არის, თუ თვითონ ისურვებდნენ რატომაც არა, მაგრამ ხო, მე მგონი უფრო აქ ის ამბავია, რომ დედა პატივისცემს ჩემ არჩევას, ხო? ვათქმევინა დედა პატივისცემს ჩემ. შე ძალიან განაზოგადა ყველაფერს. ესე არ შეიძლება თათა. ლაშას რა აქვს დასაწუნი? რამე აქვს დასაწუნი? ო და ეგ მინდა მე. სასურველი სასიძო.